ვინის ბრენდი VS-ი. ასე გვიძლია თქვა VS-ის შესახებ. VS-ი არის აი გარდამავალი მარკა ახალგაზრდა ბრენდებსა და ძველ ბრენდებს შორის. და ამ გარდამავალის როლს ასრულებს გადასარევად. Უფრო გადახრილია ძველი საკითხი. VS-ში უკვე იგრძნობა, უკვე მოდის უკვე სერიოზულად მოდის მუხის ტონები, სიძველის ტონები ჩანს. აქ უკვე იგრძნობთ. სიძველეს იგრძნობთ, აუცილებლად მუხას იგრძნობთ, აუცილებლად დარწმუნდებით, რომ ეს პროდუქტი არის ღვინის პროდუქტი, ღვინის გამოხდის შედეგად არის დამზადებული და შეგიქმნით საოცარ ლამაზ სიტუაციას ნებისმიერ დროს. ეხლა საინტერესო რა არის? საერთოდ სამარკო ბრენდები მზადდება გარკვეული რეგიონებიდან მიღებული ყურძნის ჯიშებიდან. სწორედ VS-ი არის დასავლეთ საქართველო, ციცკა ცოლიკაურის არის კლასიკური აი VS-ის ჯგუფის რეგიონი. ციცკა ცოლიკაურს აქვს არაჩვეულებრივი თვისება. მათგან გამოხდილი საბრენდო სპირტი გამოირჩევა განსაკუთრებული აი ხილის არომატით, ხილისა და ყავილოვანი არომატით და შემდგომ, როდესაც ის უკვე მუხას ეხება და მუხიდან იღებს ამ თრიმლავ ნივთიერებებს, იქნება საოცრად ასიმილირებული ძალიან ძვირფასი, მდიდარი ბუკეტი, სადაც იგრძნობა მუხას, იგრძნობა ღვინოც და იგრძნობა ყავილთა ძალიან მრავალფეროვანი ტონები. გემოზე არის ძალიან სასიამოვნო რბილია, არ შეგაწუხებთ, დაგაცფობთ სიამოვნებით და შეგიქმნით განსაკუთრებულ პირობებს კარგი დიალოგისათვის. ნებისმიერი დიალოგისათვის აუცილებლად მიეთით ბრენდი VS-ი და ის მაშინ უდაოდ დაგეხმარებათ.